მადლობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ უნდა გადავიღოთ, მოკლედ ვასწავლით დამწყებ იუთუბერებს როგორ უნდა გადაიღოს კარგი ვიდეო. შევდივართ Play Store-ში. და ვწერთ ამას რა. დღეს ჩვენ უნდა გადავიღოთ GTA San. და აქედან ეს ესენი არავინ არაფერი არ გადმოვიწეროთ. არ უბრალოდ თუ გინდათ თუ გსურთ გადმოიწერეთ. აი ეს არის ყველაზე კარგი. ვაჭერთ გახსნას. და აქედან უკვე ვაჭერთ აქ გამოგიჯდებათ, მე უკვე ვიდეოს რო ვიღებ ასე ჩანს და ეს არის დაპაუზება. ამას ვაჭერთ და ეგრევე მე ჩაერთვება. იქიდან მერე ვიდეოს გადაღებულ შევდივართ YouTube სტუდიოში და ვაჭერთ პლუს. და აქედან რა ვიდეოებიც გინდათ იმას დადებთ, რაც ვიდეოებიც გექნებათ გადაღებული იქ. ნახვამდის. აბა აბა ჰო.